Გააგზავნოთ ბიზნეს კოდს თვეებია იუსტიციის სამინისტრო უარზია გვითხრას რატომ ფერხდება მიწების რეგისტრაცია უფასო რეგისტრაციის პროგრამით, რომელიც ივლისში უნდა დასრულებულიყო, მაგრამ ცუდი შედეგების გამო დროებით ისევ გაგრძელდა. Სხვადასხვა შეფასებით მიწის 80% მის მფლობელებს კვლავაც დაურეგისტრირებელი აქვთ და აი ამ ფონზე პარლამენტი კანონპროექტის განსახილველად ემზადება, რომლის თანახმად 2027 წელს ყველა დაურეგისტრირებელი მიწის ნაციონალიზაცია მოხდება, ანუ მთავრობის საკუთრებაში გადავა და შემდეგ ცხადია გაიყიდება. მეორე საკითხია, რომ უფასო რეგისტრაციის პროგრამის მიუხედავად ხალხს მიწას არ ურეგისტრირებენ და საკუთრების საბუთებს არ ცნობენ. მე გახლავართ ნამდვილი თურქოშვილი, სამედიცინო სამსახურის პოლკოვნიკი 3 მარტიდან მიმდინარეობს ჩემი ოჯახის დაახლოებით საუკუნის მანძილზე საკუთრებაში არსებული ქონების რეგისტრაცია, კერძოდ მიწის რეგისტრაცია, წარდგენილია საჯარო რეესტრში ყველა საჭირო დოკუმენტი, საარქივო ცნობები, საკომლო ჩანაწერები, სამკვიდრო გარდაცვლილი ბებიიდან გადმოსული დედაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისინი მიმართულად ცდილობენ დოკუმენტების გაყალბებით, რომ ხელში ჩაიგდოთ ეს კონკრეტული მიწის ნაკვეთი. მსგავსი ფაქტები სხვაც ბევრია, თქვენს გეცოდინება, თქვენს ირგვლივ, მოგვიანებით უფრო მასობრივ პრობლემას წარმოგიჩენთ, რომ როდესაც მთელ სოფელს წაართვეს და გაუყიდეს მიწა, თუმცა მანამდე მიწის რეგისტრაციის პრობლემებსა და ნაციონალიზაციის სახელმწიფო გეგმაზე საუბარში ექსპერტები შემოგვიერთებიან ანზორ მესხიშვილი, ეკონომიკის დოქტორი და რატი კოჭლამაზაშვილი, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლიდან. მოგესალმებით ორივეს და ბატონ ანზორთან საუბრით დავიწყებ. რა თქმა უნდა, ის ფაქტები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, სადაც არის სუბიექტური მიდგომები, სადაც არის რაღაც გარკვეული ინტერესები, რის გამოც ხალხს არ ურეგისტრირებენ მიწას, იმიტომ რომ იქ სხვა, თქვათ, მათ შორის ჩინოსნები არიან დაინტერესებული, ეს ერთია. არის ასევე ობიექტური მიზეზებიც, რის გამოც ფერხდება და არ იმუშავა, ყოველთვის ვერ შეასრულა თავისი მიზნები ამ უფასო რეგისტრაციის პროგრამამ. როგორ შეაფასებდით სახელმწიფო პოლიტიკას ზოგადად, მათ შორის აი ამ პროგრამას მიწებისთან ურთიერთობის ნაწილში და შემდეგ უკვე ნაციონალიზაცია როგორ გესახება თუ არა გამოსავლად ადეკვატურად? მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. თქვენ ბრძანეთ, რომ მოხდება მიწების ნაციონალიზაცია იმ შემთხვევაში, თუ 2018 წლის ბოლომდე არ მოხდება მიწების 2027 წლამდე, 2018 წლის ბოლოს განიხილავთ. კანონი, რომელიც მიღებული იქნა 2016 წლის 3 ივნისს, ითვალისწინებდა მიწების რეგისტრაციის დამთავრებას 2018 წლის 1 ივლისამდე. ეხლა მოხდა ვადის გაგრძელება ამ წლის ბოლომდე. მაგრამ ეს შეეხება ძირითადად თქვენ რომ ბრძანეთ, რომ მიწები რომლებიც არ დარეგისტრირდება 2018 წლის ბოლომდე, მათი მოხდება სახელმწიფო საკუთრებაში აყვანა. ეს შეეხება მხოლოდ და მხოლოდ იმ 12 საპილოტო სოფელს, რომლითაც სახელმწიფო ხარჯზე ტარდება მიწების რეგისტრაცია, ხოლო 4488 დანარჩენი სოფელი, რომელიც აღრიცხული იყო ადრე, მათზე ეს კანონი ამ კუთხით არ მოქმედებს. მაგრამ აქ სულ სხვა პრობლემები არის. ანუ ბოდიში ამაზე აქცენტირება გავაკეთოთ. ანუ იმ საპილოტო თქვათ რაიონებზე, სადაც ეს უფასო რეგისტრაციის პროგრამა მოქმედებდა, იქაც ხო ვერ მოესწრო და არ გაკეთდა და წლის ბოლომდე სავარაუდოდ ასევე ვერ მოესწრება, თუ ამდენი ხანი ვერ მოესწრო, ხოლო ყველა დანარჩენს მოუწევს საკუთარი სახსრები და ეს იაფი არ ჯდება და რომ შეძლებოდათ აქამდეც გააკეთებდნენ ამ რეგისტრაციას, თუ არა და ფაქტობრივად დაკარგავენ შეიძლება 10 წლეულობის განმავლობაში თავენ საკუთრებაში, მფლობელობაში არსებულ მიწებს. სწორი ბრძანდებით, მაგალითად ამ 12 საპილოტო სოფელში შედის მაგლისის მეურნეობა, მაგლისის სოფელი და საგურამოს საკრებულო შემავალი სოფლები და მე რამდენადაც ვქონდა ამ სოფლებთან ურთიერთობა, განსაკუთრებით მაგლისის სოფელი, მაგლისის დაბა არის, ფაქტიურად იქ სამუშაოები ძალიან გაიჭიმა და არავითარი შანსი არ არის, რომ ის დამთავრდეს მიმდინარე წლის ბოლომდე. ამიტომ ალბათ საჭირო გახდება, რომ ამ კანონს კიდევ გაუხარგრძლდეს
ვადა. მაგრამ აქ სხვა საკითხები არის სამწუხაროდ. აი ეს 12 სოფლისათვის გამოყოფილი 12 მილიონი მე მეშინია წყალში არ გადაიყაროს ისე როგორც ადრე გადაიყარა 50 მილიონი გერმანული მარკა და 12 მილიონი დოლარი. როდესაც სახელმწიფომ გერმანიისგან აიღო კრედიტი და გადაწყვეტილი ჰქონდა რომ მთლიანად მთელი საქართველოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების რეგისტრაცია მოხდებოდა. სამწუხაროდ თანხა ათვისებული იქნა, მაგრამ ეს საკადასტრო რუკები რომლებიც გაკეთდა, ყველაფერი სად დაიკარგა, როგორ დაიკარგა, დღემდე არავინ არ იცის. ფაქტიურად აი ეს როგორც მოგახსენეთ 50 მილიონი გერმანული მარკა და 12 მილიონი დოლარი გადაიყარა წყალში. ანალოგიური მდგომარეობა რომ არ მოხდეს, ამიტომ საჭიროა ეს საკითხები თვითონ იუსტიციის სამინისტრო და საჯარო რეესტრმა საფუძვლიანად შეისწავლოს, როგორ მიმდინარეობს ამ 12 სოფელში ეს რეგისტრაციის სამუშაოები. დანარჩენ 4500 სოფელს რა დააშავა, ან იმათ რა მოელით ხო? სწორ ბრძანდებით 4488 სოფლებში 2018 წლის 1 იანვრამდე მიწების აზომვითი ნახაზები უყოფასო იყო, მაგრამ მერე გახდა ფასიანი. ხოლო პირველადი რეგისტრაცია სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების არის უფასო ეხლაც ამ სოფლებში. მაგრამ აქ თავარი პრობლემა ის არის, რომ შემოიღეს ახალი აპარატები, ახალი ესე იგი გაუმჯობესებული აპარატებით მიწების აზომვა, რაზედაც უმრავლესობა სპეციალისტებს ეს აპარატები არ გააჩნდათ. ამასთანავე კანონში ესე იყო გათვალისწინებული უпростоრად ინსტრუქციაში, რომ როდესაც ამზომელი აზომავდა ამ ნახაზს და ჩააბარებდა ამზომებს, თუ დარეგისტრირდებოდა ეს მიწა, ამის შემდეგ მოხდებოდა მისი გადარიცხვა და თანხის ანაზღაურება. ამიტომ ამზომელები თავს იკავებდა, არ მინდა გენაცვალე, მე რა ვიცი 3 და 4 თვის მერე ჩამირიცხავენ თუ არ ჩამირიცხავენ, თუ გინდა გადამიხადეთ, თუ არა და კარგად იყავიო. ამიტომ უმრავლესობა მიწის მესაკუთრებს უხდებოდათ ფულის გადახდა და არაუფასოდ აზომვითი სამუშაოების ჩატარება და ამან თავისებურად გაართულა მიწების რეგისტრაცია, მაგრამ შედეგებიდანაც გამოჩნდა რომ ესე არის, ხო? ფაქტურად ვერ მოესწრო. თორე თუ ესე უფასოა მიხვალდა გამარჯობა და თქვენ რეგისტრაციის მოწმობა, მაშინ ყველა გააკეთებდა ამას, ხო? ბატონო, აქ სხვა პრობლემა არის. ფაქტურად ეხლა თქვენ ბრძანეთ რომ 80% მიწების აღრიცხული არ არის, მაგრამ პრაქტიკულად როდესაც 1992 წელს დაიწყო მიწის რეფორმა, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების თითქმის 80-დან 100%-ით აღირიცხა თავის დროზე იმ დროს მოქმედი წესის მიხედვით. შემდეგ მოხდა ის, რომ ეგრეთწოდებული შევარდნადი საბუთებით, ხო? დიახ, აღირიცხა სპეციალურ ჟურნალებში და ფაქტურად ამის აღრიცხვაში მიწის მესაკუთრება გადაიხადეს შესაბამისი ფული. მაშინ დაახლოებით რუბლი იყო 30-50 რუბლის ფარგლებში, შემდეგ კუპონებში. შემდეგ მოხდა ის, რომ შეიქმნა მიწის მართვის სახელმწიფო დეპარტამენტი, მოხდა აპარატების დაზუსტება და კიდევ დაიწყეს განმეორებით ახლი და რეგისტრაცია. ანალოგიურად ამაზეც ბევრმა გლეხმა დაარეგისტრირა, ფერმერებმა ეს მიწები დაარეგისტრირა, რაშიც მაშინ ჯერ იხდიდნენ 30 ლარს, მერე 50 ლარს. და ფაქტურად მიწების უმრავლესობა დარეგისტრირებულია და ეხლა ახალი გაუმჯობესებული ხელსაწყოებით მიწების დარეგისტრირება სწორი ბრძანდებით 20-25%-ზე მეტი არ არის დარეგისტრირებული, იმიტომ ხალხს უკვე სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ხალხს მობეზრდა ერთდაიგივე მიწა რამდენჯერ დაარეგისტრირება, რამდენჯერ. ეხლა არ არის გამორიცხული, რომ კიდევ გაუმჯობესდეს ეს აპარატი და თუ ადრესი სიზუსტე იყო 1 მეტრი და 9 მეტრი და ეხლა არის რამდენიმე სანტიმეტრების სიზუსტე, მერე გახდება აპარატი, რომელსაც ექნება მილიმეტრის სიზუსტე და კიდევ მოთხოვენ თავიდან დაარეგისტრირონ და თავიდან გადაიხადონ ხალხმა ფული. არა, ესეთი არეულობა ეხლა მაგლისის დაბაში, რომ ელაპარაკი იქაურ მოსახლეობას, საშინელი მდგომარეობა, რეგისტრაცია მიმდინარეობს მეზობლებს შორის ან ნაკვეთების გადაფარვა და ძალიან გართულებულია საქმე და ამას ესა ბოლო მოეღება თუ არა მე დარწმუნებული არა ვარ. კი, დიდი მადლობა და არა მარტო მანგლისში რატისთან გადავინაცვლი კოჭლამაზაშვილთან, იგივე ვთქვათ საკურორტო ზონებში, სადაც ვთქვათ ღირებული მიწებია, იგივე სტრატეგიული პროექტები სადაც უნდა გააკეთდეს, ფაქტობრივად ხალხს უარს ეუბნებიან რეგისტრაციაზე მიწებში, იგივე ბაკურიანში გვახსოვს ეს მასო
მასობრივი პროტესტი, როდესაც მთელ სოფლის ნაწილს უარს ეუბნებოდნენ რეგისტრაცია იგივე სადგერში. ნუ ცხადია იქ სადაც უჭირს ხელისუფლებას რომ კომპენსაციები გასცეს, რატო დაურეგისტრირებს მიწას, ხო გასაგებია რომ ინტერესთა კონფლიქტია. აი ამ ფონზე, როდესაც თქვენ მოისმინეთ თქვა ექსპერტის შეფასება და ციფრები, რომ 4500-მდე სოფელში 80% მიწების არ არის ჯერ კიდევ დარეგისტრირებული, ნაციონალიზაციის საკითხის დაყენება და მიწების ჩამორთმევის საკითხის დაყენება თქვენი აზრით რას გამოიწვევს, რას მივიღებთ შედეგად და რამდენად ადეკვატურია ესეთი მიმართულებით მოძრაობა? გამარჯობა აკაკი, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Რა თქმა უნდა, პირველი უნდა გვახსოვდეს, რომ სანამ ნაციონალიზაცია მოხდება, ქვეყანამ არ იცის, ვის რამდენი მიწა ეკუთვნის. აქედან გამომდინარე, ჩვენ რამდენიმე თვის წინ დავასრულეთ კვლევა, სადაც ნომერ პირველი რეკომენდაცია იყო, რომ სახელმწიფომ უნდა ბოლოს და ბოლოს აიღოს დავით-დავზე სისტემური რეგისტრაცია, რაც გულისხმობს, რომ იგივე ამ 12 სოფლის მაგალითზე, რომელშიც პილოტი მიმდინარეობს, კარგად უნდა იქნას შესწავლილი და შესაბამისად განახლდეს ის მიდგომები, რაც საჭიროებს იმისათვის, რომ ქვეყანაში მოხდეს სრულად რეგისტრაცია. Რა თქმა უნდა, ეს ერთბაშად არ მოხდება, არც ყველა რეგიონში ერთდროულად, მაგრამ საჭიროა რომ დაიწყოს ეს პროცესი. იქიდან გამომდინარე, რომ ბატონიც აღნიშნავდა, რომ 25 წელია უკვე, არ ვიცი, 5-ში რატჯერ აქვს ზოგ ადამიანს დარეგისტრირებული და არა მარტო სახელმწიფოს, არამედ დონორის ძალიან ბევრი სახსრები ჩაიდო ამ პროცესში. შესაბამისად, ერთადერთი სწორი გამოსავალი იგივე დასავლეთის ქვეყნებში, რომელსაც ჰქონდათ ჩვენნაირი პრობლემა, რა თქმა უნდა, მცირე მიწიანობასთან დაკავშირებით, არის ეს, რომ სახელმწიფო შედის სისტემურად არეგისტრირებს ყველაფერს და არ ძლევს გარკვეულ გონივრულ ვადას, რომლის ფარგლებშიც უნდა მოხდეს შესაბამისად მოსახლეობის და მიწის ფლობელის მიხედვით მიწაზე მოთხოვნის განაცხადის გაკეთება, რომ მას ეკუთვნის და შესაბამისი პროცედურებით კიდევ უფრო დაზუსტდეს ვის რამდენი კიდეც რომ დაზუსტდეს და ყველაფერი კარგად საბოლოოდ მოგვარდეს, აქამდეც მოგვარდებოდა, რომ შესაძლებელი ყოფილიყო ალბათ და ეს პროგრამა დასრულდებოდა წარმატებით თავის ვადებში. Თქვათ ეს მაინც ეხება მაინც ამ 12 საპილოტე სოფელს. გავიგეთ რომ ყოფილა კიდევ 4400 რამდენი 12 რო გავლა 76 სოფელი, ხო? სადაც ხალხი ისედაც მუდმივად წულს და ჩივის იმაზე, რომ მცირე მიწა აქვს და არ ყოფნით არც საძოვრად, არც სათიბად, არაფრად, ხო? და ეხა იმასაც რომ ჩამოართმევენ იმის 80%-ს. საერთოდ რას მივიღებთ სოფლის მეურნეობაში შედეგად? სამწუხაროდ არ ვცნობ ამ ინიციატივას, დეტალებში ვერ შევალ, მაგრამ ცალსახაა რომ ჩამორთმევა, რა თქმა უნდა, არ არის გამოსავალი. პირველ რიგში უნდა დადგინდეს ვის რა მიწა ეკუთვნის, აქედან გამომდინარე თუ უნდა მიეცეს ადამიანებს გარკვეული გონივრული ვადა, მაგრამ მაქსიმალურად მოქნილი უნდა იყოს სახელმწიფო შესაბამისი უწყებები, რომ ეს ხარვეზები რაც არსებობს გარკვეულ შემთხვევაში, ეს იქნება მემკვიდრეობითი, სამეზობლოდავები, გადაფარვები, იგივე ვიცით ხო რატომაც არ არეგისტრირებენ, ეს არის რომ მოვალეთა რეესტრში არიან ადამიანები, უბრალოდ ძველებური შეხედულება, რომ მიწა უბრალოდ მათ ეკუთვნის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი მობილიზაცია საჭირო იმისათვის, რათა ეს პროცესი ბოლომდე მივიყვანოთ. და ამ თვალსაზრისით უნდა გვესმოდეს, რომ მიწაზე არის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური აქტივი, რომელზეც ისეთი მსხვილი დარგია მიმული, როგორც სოფლის მეურნეობაა და მის განვითარებას ძალიან დიდად უწყობს ხელს. აღარ საუბრობ იმაზე, არასასოფლო მიწებზე, რომელზეც მთელი რიგი ინფრასტრუქტურა ვითარდება და შესაბამისად ეკონომიკის მამოძრავებელი უნდა გახდეს მომავალში. კეთილი, დიდი მადლობა. შესაბამისად ნაციონალიზაცია შეიძლება ჟღერდეს მოკლე და მარტივ გზად, მაგრამ ეს ასე არ არის, რა თქმა უნდა, სერიოზულ რისკებს შეიცავს და ამაზე სერიოზული დამიგრება მართებს კანონმდებელს.